საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დღეს $40 მილიონი გაყიდა. ეს 2020 წლის რიგით მე-19 სავალუტო ინტერვენცია იყო. ჯამურად საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ამ აუქციონებზე $609 მილიონზე მეტი გაყიდა. შედეგად 27 ოქტომბრის ვაჭრობის შემდეგ საქართველოს ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით 0.43 მიასედი თეთრით გამყარდა და 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3.22 ლარი თეთრი გახდა. ლარი დოლარის მსგავსად ევროსთანაც გამყარდა, კურსის ცვლილება 0.64 მიასედი თეთრი შეადგინა, ახალი კურსით 1 ევრო საფასური 3.80 ლარი თეთრია. 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებმა შესაძლოა გაზარდოს პოლიტიკური გაურკვევლობა. ამის შესახებ სარეიტინგო კომპანია ფიჩი თავის ანგარიში წერს. Ანგარიშის შესახებ ინფორმაციას BMG-ს ინგლისურ ენოვანი გამოცემა ავრცელებს. გავლენიანი სარეიტინგო სააგენტოს ცნობით საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვები აჩვენებს, რომ მოქმედი სახელისუფლებო პარტია ქართული ოცნება დარჩება კიდევ ერთი ვადით ხელისუფლებაში. Თუმცა საარჩევნო კოდექსში შეტანილი ცვლილებების შედეგად მოსალოდნელია, რომ მცირე ზომის პარტიების წარმომადგენლობაც გაიზრდება პარლამენტში. გარდა ამისა, ფიჩი აცხადებენ, რომ საქართველოს მაღალი საგარეო ვალი, უცხოური ვალუტის დაბალი ლიკვიდობა, ასევე შესადარის ქვეყნებთან მიმართებით მიმდინარე ანგარიშის მაღალი დეფიციტი საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგის სისუსტეებია. საერთაშორისო ბაზარზე ხორბლის ფასმა 2018 წლის ივლისის შემდეგ მაქსიმალურ მაჩვენებელს მიაღწია. ბოლო თვენახევარში კი ფასი 1 ტონა ხორბალზე თითქმის $50 გაიზარდა. საქართველოში ხორბლის იმპორტიორები ამბობენ, რომ ამ პერიოდში ფასები $200-დან $250-მდე გაიზარდა. ხორბალზე ფასი ზრდის ფონზე გაძვირდა ფქვილიც, როგორც მეხორბლეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს. ფქვილზე ფასი $2 გაიზარდა, თუმცა არის მოლოდინი, რომ ნოემბერში საერთაშორისო ბაზრის ტრენდი ფქვილის ფასზე მეტად დაისახება. ხორბალზე არსებული ფასი და ფქვილის ღირებულება იყო ერთ-ერთი თემა, რაც რამდენიმე დღის წინ დაისვა ბიზნესსა და პრემიერის შეხვედრაზე. როგორც ირკვევა, თუ ფასი ზრდა კრიტიკულ ნიშნულს მიაღწევს, მთავრობა კვლავ სუბსიდირების მექანიზმის ამოქმედებას განიხილოს. პრემიერთან ჰქონდა შეხვედრა შაბათს ბიზნეს ასოციაციებთან ერთად. პრემიერთან მე ჰქონდა პირადად საუბარი ამასთან დაკავშირებით და ნუ მთავრობა მზადა იმ შემთხვევაში, თუ ფასი მივიდა იმ კრიტიკულ ზღვრამდე, რომ შეიძლება ეს უკვე აისახოს უკვე შემდგომ პროდუქტში, როგორიც არის პიური, მთავრობა მიიღოს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც არის სუბსიდირება ხორბლის ფასებზე. ხორბალსა და შემდგომ უკვე ფქულზე ფასი ზრდა ერთადერთი გამოწვევა არ არის. რუსეთმა უკვე დაანონსა, რომ 2021 წლის 1 იანვრიდან ხორბლის ექსპორტზე კვოტების დაწესებას აპირებს. მიუხედავად ამ განაცხადისა, ქართველი მეხორბლების ნაწილი თვლის, რომ ხორბლის დეფიციტი ქვეყანაში არ შეიქმნება და საქართველოს შეუძლია სტრატეგიული პროდუქტის იმპორტი სხვა ბაზრებიდან განახორციელოს, თუმცა ამასაც გარკვეული ფასი ექნება. კიდე ერთი უარყოფითი ფაქტორი მოდის, ეს უკვე იქნება იანვრის თვეში, როდესაც რუსეთი ვთქვათ 6 თვით კოტირებას შემოიღებს, ნუ იმისთვისაც უნდა მოემზადოთ. დეფიციტი არ შეიქმნება არცერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ თუნდაც რომ რუსეთმა აკრძალოს და უშვათ არა აქვს ამის მიზეზი, ოღონდ აკრძალოს და კოტირება გააკეთოს ხორბლის რაოდენობებზე, შესაძლებელი იქნება, რომ იგივე რაოდენობების შეზღუდვა მოხდეს სხვა ქვეყნებში საერთაშორისო ბაზარზე არსებული ჩვეულებრივი ფასით. ანუ რაც შეეხება ჩვენთვის, რას გამოიწვევს ეს? გამოიწვევს უბრალოდ ტრანსპორტირების ფასთაშორის სხვაობით ცოტა მეტად ხორბლის ფასის გაზრდას. ფქვილზე ფასი ზრდის ფონზე შესაძლოა პურიც გაძვირდეს. ფქვილი პურიც მთავარი შემადგენელია, თუმცა ლარის გაუფასურების ფონზე გაძვირებული იმპორტირებული ინგრედიენტებიც მწარმოებლებს მძიმე ტვირთა დაწვება. რადგან ფქვილი ძირითადი ნედლეულია, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს საბოლოო პროდუქტის ფასზე, ღირებულებაზე. უშუალოდ ფქვილთან მიმართებაში, თუ კი წლის დასაწყისში ფასი ქონდა დაახლოებით $58, პირველ ხარისხზე ახლა გვაქვს უშუალოდ $52-53. ამას ემატება კიდე კურსთა შორის სხვაობა, რაც ასევე ხარჯებთან არის დაკავშირებული და ამ ეტაპზე ფასებს რაც შეეხება, ალბათ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ არ შევეხოთ, მაგრამ ალბათ ეს იქნება გარდაუვალი. რიგი სეგმენტის პროდუქტების გაძვირება უკვე მოუხდათ საკონდიტროების ნაწილს, როგორც მადარტის გენერალური დირექტორი ამბობს. ფქვილზე ფასი იმდენად მცირედი დაკორექტირდა საფასო პოლიტიკაზე, ამას ნაკლები გავლენა ჰქონდა. თუმცა თუ ზრდა 10%-ზე მეტი იქნება, ფასების მორიგი ზრდა გარდაუვალია.
3-4% ეს აღარ არის იმის წინაპირობა, რომ 3-4% თქვილი გაიზარდოს და ასე თქვა ჩვენ ასე გავზარდოთ. ვფიქრობ, რომ დაახლოებით 10%-ზე მეტი უნდა ასე თქვა მოხდეს თქვილის ფასის გაზრდა ჩვენ ფასებზე, თქვა აისახოს ეს. დიდად ვარ დამოკიდებული უსტამ მიმართებაში, იმიტომ რომ იმპორტირებული ნედლეული მოხმარებაში გვაქვს დაახლოებით 60%. თუ ერთ ტონა ხორბალზე $250 შენარჩუნდა, მეხორბლეთა ასოციაციის თქმით, ეს უკვე კრიტიკული ნიშნული იქნება, როცა მთავრობას პროცესებში ჩართვა მოუწევს. ამასთან იმპორტიორები ფქვილზე ფასების ზრდას ნოემბერში კიდევ ელიან. თუ ეს პროგნოზები გამართლდა, მეპურეებს სხვა გზა აღარ დარჩებათ და მთავარი სამომხმარებლო პროდუქტი პური დიდი ალბათობით გაძვირდება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე არ გამორიცხავს, რომ COVID-19-თან საბრძოლველად პენსიონერები და ამჟამად უმუშევარი, მაგრამ სერტიფიცირებული ექიმების რესურსი გამოიყენონ. ამის შესახებ მან Facebook პრეს კონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, საქართველოში აქტიურად დასაქმებულია 19,000-მდე ექიმი და დაახლოებით 17,000-მდე ექთანი. ამირან გამყრელიძემ დღეს სამედიცინო ფაკულტეტების სტუდენტების გადამზადებაზეც ისაუბრა და თქვა, რომ მეხუთე და მეექვსე კურსის სტუდენტების გადამზადება აქტიურად დაიწყო. ყველა უნივერსიტეტს საშუალება აქვს, რომ სტუდენტებს ჰქონდეთ ელემენტარული ინფორმაცია. მათ უკვე ძირითადი თეორიული და კლინიკური საგნები გავლილი აქვთ და თავისუფლად შეუძლიათ ექიმების ასისტენტებად იმუშაონ, თუ ამის აუცილებლობა დადგება, აღნიშნა ამირან გამყრელიძემ. მომავალი 4 წელი იქნება სამეგრელოს და საქართველოს აღმშენებლობის 4 წელი. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ წალენჯიხაში გაზიფიცირების გაწეული სამუშაოს ანგარიშის წარდგენის ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისი თქმით, 4 წელიწადში საქართველო ყველა პრობლემას საბოლოოდ გაუმკლავდებოდა ევროპულ სახელმწიფოს და ემსგავსება. უნდა გითხრათ და დაგპირდეთ, რომ მომავალი 4 წელი იქნება სამეგრელოს და საქართველოს აღმშენებლობის 4 წელი. ეს იქნება ის 4 წელი, როდესაც ჩვენ საბოლოოდ გაუმკლავდებით სისტემურ ინფრასტრუქტურის ხარვეზებს. ეს იქნება გზები, ეს იქნება წყალმომარაგება, ეს იქნება გაზიფიცირება, ეს იქნება სკოლები, საბავშვო ბაღები და სისტემური ჯანდაცვის ობიექტები, რომლებიც ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ და მივიყვანოთ ისეთ მდგომარეობაში, რომ ვიცხოვროთ ეკონომიკურად ძლიერ, თავისუფალ, სამართლიან და რაც მთავარია, ევროპულ სახელმწიფოში. პანდემიამ, როგორც აღმოჩნდა, ბევრ ბიზნესმენსა და კომპანიას საქართველოში შემოსვლა გაურთულა. მათ შორის მოხდა ჩვენი ერთ-ერთი მსხვილი სავაჭრო პარტნიორი თურქეთიც. თურქ ბიზნესმენთა ასოციაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ მცირე ზომის პრობლემები, რომელიც პანდემიის პირობებში წარმოიქმნა, ყოველდღიურ ურთიერთობებს აფერხებს. პრობლემების შესახებ საქმის კურსშია თავად პრემიერი გიორგი გახარიაც, რომელიც ბიზნეს ასოციაციებს გასული კვირის მიწურულ შეხვდა. მოგეხსენებათ, ბიზნეს და ბიზნესმენს ჭირდება გეგმა, ანუ პროგნოზირებადი უნდა იყოს და იგეგმოს ეს ადამიანი, რომ დაიგეგმოს არაცხოთ ხოლმე აქამდე რა იყო ეს კარანტინი, ახლა კიდე რა ადვეზეა საუბარი, მაგრამ ახლა არის მაგალითები, რომ კაც სულ რაღაც 2 დღეს შეხვედრები აქვს თბილისში, მაგრამ არალოგიკურია ხო 2 დღის მიზნურ ადგილებს უნდა იმაში კარანტინაში იყოს. ანუ ამ ბოლო პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი აქტუალური პრობლემა არის და შემოწმება და სხვათაშორის ახლა შაბათს ჰქონდა შეხვედრა ასოციაციიდან პრემიერ-მინისტრთან. ეს საკითხი მოახსენეთ იქ, როგორც აკრებიტების დავიახაზების თემა იყო ის ფრენების ამბავი. მუშაობს უახლოეს მომავალში, იმედი იყო, სიგნალები იყო, რომ ეს ყველაფერი ანუ ავიახაზების გაიხსნება და შესაბამისად რა გარკვეული სიმარტივე იქნება ამ შემოწმებთან დაკავშირებით. მსგავს პრობლემებზე საუბრობს ალიანს ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორიც, რომელიც ამბობს, რომ 10-მდე კომპანიამ იმის გამო, რომ ქვეყანაში შემოსვლა პანდემიის გამო დაწესებული კარანტინის გათვალისწინებით გაურთულდა, ინვესტიციის განხორციელებაზე უარიც კი განაცხადა. დანაკლისი ამ შემთხვევაში რამდენიმე 10 მილიონი ლარი იყო. როდესაც ეს ინვესტორი ქვეყანაში შემოდის, უნდა შეუქმნა პირობა, რომ ერთ დღეში 48 საათში მან შემოვიდეს, ხო? ახლა არავის არ აღდგა, რომ 800 ადამიანები, რომლებიც მოძრაობენ და მილიონებს აბანდებენ ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში მოდის ინტერესი და ამ დროს 8 დღე აუცილებლად უნდა იყოს. ამან ძალიან დააგდო ინტერესი. იყვნენ ინვესტორები, რომლებიც 2 თვეც კი ელოდნენ. ჩვენ შემთხვევაში იყო სადღაც 10-მდე ინვესტორი, რომელთაც უნდოდათ სასტუმროების ნახვა, რომელთაც უნდოდათ უძრავი ქონებების ნახვა, ვინაიდან ტურიზმის კუთხით განიხილავდნენ, ვინაიდან ახლა IAP-ა და შეეძლოთ მათ ბევრი მიწები ეყიდათ და მეპატრონეებით, რომელსაც პროექტები ჰქონდათ.
ინვესტორების შეცვლილ განწყობებზე საუბრობს საერთაშორისო სავაჭრო პალატის საბჭოს თავმჯდომარე ფადიასლი, რომელიც ამბობს, რომ საქართველო უკვე წლებია ინვესტორებში რეპუტაციას კარგავს. მისი თქმით, ინვესტორები პრობლემებს პანდემიამდეც აწყდებოდნენ. პანდემიამ კი ეს პროცესი კიდევ უფრო გაამძაფრა. საერთაშორისო სავაჭრო პალატის საბჭოს თავმჯდომარე გვეუბნება, რომ ინვესტორს სჭირდება გარანტია, რომ ბიზნეს პროცესი არაპროგნოზირებად გარემოს არ შეეწირება. თუმცა ამის გარანტია საერთაშორისო კომპანიებს საქართველოს შემთხვევაში პანდემიის დროს კი არა, მანამდეც კი არ ჰქონდათ. From the foreign investment point of view, რაც შეეხება უცხოელ ინვესტორებს, არავინ აღარ განიხილავს საქართველოს ყველა ქვეყანას თავისი პრობლემები აქვს. ინვესტორები ელოდებიან იმას, თუ როგორ განვითარდება მოვლენები. ყველაფერი კი დამოკიდებულია ვაქცინაზე, რომელიც ადამიანებს აძლევს იმეც, რომ დაიწყებენ მოგზაურობას და ეკონომიკები განვითარებას. ამ დროს რა ხდება საქართველოში? ქვეყნის რეპუტაცია ყველამ ვიცით, რომ ბოლო 4-5 წელი არც თუ ისე სახარბიელოა. შესაბამისად, დღესაც პანდემია რომ არ იყოს, არც არავის ექნება სურვილი, რომ საქართველოსთან საქმე დაიჭიროს. ეს კი იმიტომ, რომ თუ არ ხარ მთავრობასთან დაახლოებული პირი, ბიზნეს საქართველოში ვერ გააკეთებ. პირიქით, ყველა ნაბიჯზე პრობლემას წააწყდები. ევროპული ბიზნეს ასოციაციის ვიცე თავმჯდომარე კი გვიხსნის, რომ საქართველოს საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესების კუთხით ბოლო წლებია პოზიტიურ ნაბიჯებს დგამს. თუმცა გამოწვევები დღის წესრიგში მაინც რჩება. ირინე საკის აზრით, პანდემიის დროს განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა ქვეყნების მზაობამ ელექტრონული ვაჭრობისა და ციფრული ტექნოლოგიების მიმართ. საქართველოში კი ამ კუთხით არაერთი ხარვეზი არსებობს. ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ინვესტორისთვის მნიშვნელოვანია ასევე ერთიანი ონლაინ პორტალის არსებობაც, სადაც თუ კი ბიზნესმენს ინვესტიციის განხორციელების სურვილი ექნება, სრული ინფორმაციის მიღება შეძლოს. პირველი, რასაც ყველანი და არა მარტო ინვესტორები პანდემიისას კითხულობენ, არის ელექტრონული ვაჭრობა და ციფრული ტექნოლოგიები, თუ რამდენად არის ქვეყანაში განვითარებული. ეს საკითხი დღეს ქართული კომპანიებისთვის მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ამ მიმართულებით ბევრი კომპანია ცდილობს ნაბიჯების გადადგმას, თუმცა შეიძლება არ არის შესაბამისი განათლება. ამ კუთხით ვხედავთ საინვესტიციო პოტენციალს. ასევე ინვესტორებს უჭირთ საქართველოს საინვესტიციო გარემოზე ინფორმაციის მოძიებაც. არ არსებობს შესაბამისი პორტალი, რაც რეალურად ამ ინფორმაციას ერთ სივრცეში თავს მოუყრიდა და ინვესტორებს დაეხმარებოდა. 2020 წლის პირველ ნახევარში COVID-19 კრიზისის ფონზე საქართველოში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სახით მხოლოდ 409 მილიონ 600 000 ამერიკული დოლარი შემოვიდა. ეს კი ბოლო 10 წლის განმავლობაში წლის პირველ ნახევარში შემოსული ინვესტიციების მინიმალური მაჩვენებელი იყო. 2019 წელთან შედარებით კლება 25% აჭარბებდა. ფაქტია, რომ ამ მიმართულებით არსებული რიცხვები COVID-ის ეპოქაში კიდევ უფრო თვალსაჩინო გახდა. თუმცა FDI-ის კუთხით სახარბიელო მდგომარეობა საქართველოს არც პანდემიამდე ჰქონდა. 2018 წელს კლება 35%-იანი იყო, 2019 წელს კი ინვესტიციებში მხოლოდ 0.2%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ყაზახური ფინტეკ კომპანია კასპის დამაარსებლები ლონდონის საფონდო ბირჟაზე განთავსების შედეგად მილიარდერები გახდნენ. თანადამფუძნებელ ვიაჩესლავ კიმის ქონება უკვე 2.5 მილიარდ დოლარადაა შეფასებული, ხოლო მთავარი აღმასრულებელი ხელმძღვანელის და თანადამაარსებლის მიხეილ ლომთაძის 2 მილიარდ დოლარად. ამის შესახებ ამერიკული Forbes-ი წერს: კასპი გადასახადების და ფინტეკ სერვისების მიმწოდებელი ყველაზე დიდი კომპანიაა ყაზახეთში 7 მილიონი მოხმარებლით, 18 მილიონიანი მოსახლეობიდან. გადასახადებისთვის, სესხებისა თუ საბანკო საქმიანობისთვის განკუთვნილი მათი პლატფორმა ყაზახეთში ხალხის ყოველდღიურობის ნაწილი ხდება. პანდემიის გამო მომხმარებლების ადაპტაცია უნაღდო გადახდების, ელექტრონული კომერციის და ციფრული ფინანსების მომსახურების მიმართ იზრდება, განაცხადეს კომპანიის წარმომადგენლებმა აქციების პირველადი საჯარო განთავსების დროს. ცნობისთვის, 2019 წელს კასპის წმინდა მოგებამ 515 მილიონ დოლარს მიაღწია. კომპანია პანდემიის გამო კიდევ უფრო გაიზარდა და შემოსავლებმა 286 მილიონი დოლარი შეადგინა მხოლოდ 2020 წლის პირველ ნახევარში. კასპი მომხმარებელ საშუალებას აძლევს ციფრულად გადაიხადონ გადასახადები, განახორციელონ სავაჭრო ტრანზაქციები და PayPal-ის და კლარნას მსგავსად შეასრულონ იყიდი ახლა გადაიხადე შემდგომ ოპერაციები. ქუთაისის ბაზას, რომელიც პანდემიის ფონზე დავხურეთ, მომდევნო წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე გავხსნით. ამის შესახებ BMG-ის უნგრული ავიაკომპანია ვიზიარის კორპორატიული კომუნიკაციების მენეჯერმა ანდრაშ რადომ განუცხადა.
მისი თქმით, ავიაკომპანია ბაზის გახსნას და ოპერირების განახლებას ზამთრის სეზონზე აპირებდა, თუმცა ამის შესაძლებლობა არ მიეცათ. ფრენების აღდგენა არაა დამოკიდებული მხოლოდ ჩვენზე ან ერთ რომელიმე ქვეყანაზე. ეს არის ორმხრივი პროცესი და ყველას პირობა, როგორც საქართველოს, ასევე მეორე ქვეყნის უნდა დაკმაყოფილდეს, აღნიშნა ანდრა შრადო. ამასთან, როგორც BMG-სთან ინტერვიუში ავიაკომპანიის კორპორატიული კომუნიკაციების მენეჯერი აცხადებს, მათ რამდენიმე ქვეყანაში სტრატეგია შეცვალეს და ფოკუსი შიდა ფრენებზე გააკეთეს. მათ შორისა იტალია, სადაც ყველაზე დიდი მოთხოვნა სწორედ შიდა გადაადგილებაზე მოდის. ამიტომაც ზოგიერთ ქვეყანაში დაიხურა ბაზა, ზოგან კი პირიქით მეორე და მესამე ბაზა გაიხსნა. Ipotekuri sesxebis bazarma gamotsatsxleba ivnisidan daiqo. Ivnisidan subsidirebis saxmtsipo programats amushavda da nelnela bazare gasuli tsles analogiur machoenebleps daubrunda. Ukve septembershi ki larshi 83 millionit meti ipotekuri sesxi gaitsa vidre gasuli tsles analogiur periodchi. Imokmeda tu ara mosakhlaobis aktivrobaze subsidirebis programam romlis farglebshit saxmtsipo sesxebals 5 tsles ganmavlobashi sesxis 100% ganekvetis 4% ufinanseps. Kompaniya Redkoshi amboben rom tavdapirvalad mqidvelebi namdulad gamotsatsxmnen მათი მომხმარებლების დაახლოებით 10% ამ პროგრამით სარგებლობდა. შემდეგ კი ლარის კურსის მერყეობამ ბაზარი ისევ დააპაუზა. თავიდან, როდესაც შემოვიდა ეს პროგრამა, ერთი პერიოდი რაღაც გარკვეული სტიმულირება გააკეთა, რა თქმა უნდა, რაღაც დიდი ნაწილი არა, მაგრამ იყო მაინც სტიმულირება, რაც მნიშვნელოვანია კრიზისის დროს, თუმცა პარალელურად უკვე დღეს იმდენი სხვა მომიჯნავე პრობლემა წამოვიდა წინა პლანზე, განსაკუთრებით პირველ რიგში აღნიშნავდი აი ამ პანდემიას, რომელიც ძალიან ძაბავს ზოგადად ყველას და მათ შორის ბიზნესს და ამას დაემატა ასევე ლარის გაუფასურება მნიშვნელოვანი, ესეთი უპროგნოზო ახერხებს ეს სუბსიდიების პროგრამა ასეთი ტიპის სტიმულირებას, იმიტომ რომ ლარი ყოველდღე უფასურდება, არის რა ქვია ეს ეპიდემია და პროცესებს ეს აჩერებს. TBC კაპიტალი კვლევაში მიუთითებს, რომ ცირედით, მაგრამ კვირიდან კვირამდე მთლიანად იპოთეკების წილში სუბსიდიის პროგრამის ბენეფიციართა რაოდენობა მცირდება. კომპანია არსიში მიაჩნიათ, რომ ეს ცუდი ტენდენცია არ არის. არსიში ფიქრობენ, რომ სუბსიდირების პროგრამამ სექტორი გადაარჩინა, თუმცა მთავარ გამოწვევად მაინც ლარის კურსი რჩება. პირველ ეტაპზე სუბსიდირებაზე იყო გაცილებით დიდი მოთხოვნა და თითქმის ყველა სესხი სუბსიდირებით გადიოდა. რამოდენიმე თვის მერე პირადად მე რო გადავამოწმე ბანკებში სტატისტიკა იყო, რომ ყოველი მესამე სესხი გადიოდა სუბსიდირებით, რაც კარგი მაჩვენებელი, ანუ სუბსიდირების წილის შემცირება არ არის ცუდი მაჩვენებელი. ეგ იმას ნიშნავს, რომ ბაზარმა ნდობა დაიბრუნა და სუბსიდირების გარეშეც ადამიანები მიდიან და სესხს იღებენ, ანუ არა სუბსიდირებით, არამედ თქვათ ვალუტაში იღებენ სესხს და ყიდულობენ უძრავ ქონების უძრავ ქონებას. აი ესეთის ეკონომისტი მიიჩნევს, რომ იპოთეკური სესხების სუბსიდია საჭირო საერთოდ არ იყო, რამდენადაც სამშენებლო სექტორს თავის გადარჩენის რესურსი ჰქონდა. დღეს კი სუბსიდია მათ საშუალება მისცა ფასები შეენარჩუნებინათ და უძრავი ქონება არ გაიაფებინათ. ეს კი ეკონომისტის შეფასებით ბაზრის ჯანსაღ განვითარებას ხელს უშლის. როდესაც ქვეყანაში გვაქვს მნიშვნელოვანი შოკი, ბიზნეს სექტორმა, კონკრეტულმა ინდუსტრიამ ამ შემთხვევაში, უნდა მოახდინოს კორექტირება საკუთარი ფასდადების ამ შოკიდან გამომდინარე. როდესაც ადამიანების შემოსავლები კლებულობს ქვეყანაში, ქირა კლებულობს, შესაბამისად ერთისხრივ მოთხოვნა არის შემცირებული, იმიტომ რომ ხალხს საკმარისი ფული არ აქვს. ამავდროულად მომგებიანობა აღნიშნული ბინების, ასე ვთქვათ, ასევე დაკლებულია, იმიტომ რომ რაღაც ნაწილი მისი მიმზიდველობის დაიკარგა, ვეღარ გაქირავდა ისე მომგებიანად როგორც ადრე, ბუნებრივად უნდა ველოდოთ, რომ აქ ფასები დაიკლებს. ჩემი გადმოსახედით, სუბსიდირების პროგრამა უბრალოდ ამას დროში ავადებს. იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამაში ჩართვა 2020 წლის ბოლომდეა შესაძლებელი. სახელმწიფო სუბსიდია გაიცემა არა მეორედ, არამედ ახალ აშენებულ ბინებზე. საქართველოში ღვინის და სპირტიანი სასმელების ერთ-ერთმა უმსხვილესმა მწარმოებელმა კახურმა ტრადიციულმა მეღვინეობამ 2019 წლის ფინანსური ანგარიში გაასაჯაროვა. დოკუმენტის მიხედვით გაზრდილი საექსპორტო შემოსავლების დახმარებით კომპანიის გაყიდვებმა გასულ წელს პირველად 100 მილიონ ლარს გადააჭარბა და 105 მილიონი შეადგინა. დოკუმენტიდან ასევე ირკვევა, რომ კატევეს მიერ წარმოებული პროდუქციის უდიდესი ნაწილი საექსპორტო მიმართულებაზეა გათვლილი. კატევეს მოგება ზარ არის ანგარიშის თანახმად 2019 წელი კომპანიამ 22.6 მილიონიანი წმინდა მოგებით დაასრულა.
იაპონიაში მარკეტების ერთ-ერთ მომსხვილეს მაქსელმა შქმერულის გაყიდვა დაიწყო. ინფორმაციას იაპონიაში საქართველოს საელჩო არცელეს. მოხარულები ვართ, გასნობოთ, რომ დღეს იაპონური მარკეტების უმსხვილეს მაქსელმა ფემილი მარტმა გაყიდვაში ქართული კერძის შქმერულის სწრაფი მომზადების პაკეტები შეიტანა. შქმერული ფემილი მარტის 16,000-მდე მაღაზიაში გაიყიდება. შეგახსენებთ, შქმერული იაპონიის ბაზარზე წლის დასაწყისში გამოჩნდა. Ethiopia არის ქვეყანა, სადაც მოქალაქეს იმ შემთხვევაში, თუ ის კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებულ შეზღუდვებს დაარღვევს, 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ინფორმაცია CNN-ი ქვეყნის გენერალურ პროკურატურაზე დაყრდნობით არცელებს. ეთიოპიაში არსებული COVID შეზღუდვების მიხედვით აკრძალულია ხელის ჩამორთმევა პირბადის, არტარება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, ასევე მაგიდასთან 3-ზე მეტი ადამიანის ჯდომა, დისტანციის არდაცვა და ასე შემდეგ. Ახლა ისეა, თითქოს COVID-ი აღარც არსებობს. საზოგადოება არ ითვალისწინებს წესებს. ეს კი გამოიწვევს დაავადების შემთხვევების ზრდას და გავრცელებას, რაც შესაძლოა ქვეყნისთვის საფრთხე იყოს, განაცხადა ეთიოპიის ჯანდაცვის მინისტრმა. ამერიკული ავიაკომპანია Delta Airlines-ი აცხადებს, რომ პირბადის რეგულაციების დარღვევისთვის 400-ზე მეტი მგზავრი რეისიდან მოიხსნა. ამის შესახებ CNN-ი წერს. ამ კვირაში Delta Airlines-მა კიდევ 460 პირბადო მგზავრი დაამატა თავის შავ სიას, განაცხადა Delta-ს აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა. შეგახსენებთ, აგვისტოში Delta-მ დაახლოებით 270 მგზავრი დაამატა ეგრეთ წოდებულ შავ სიას. პირბადის ტარების რეგულაცია კომპანიამ 4 მაისს შემოიღო. სახელმწიფოსგან გაცემული რეგულაციების ნაკლებობიდან გამომდინარე, ამ დროისათვის ყველა უდიდესმა ავიაკომპანიამ შემოიტანა პირბადის ტარების მანდატი. თუმცა ავიაკომპანიებს შორის მგზავრებზე ინფორმაცია არ იცვლება და კონფიდენციალური რჩება. ამიტომაც მაგალითად Delta შავ სიაში მყოფ მგზავრს მაინც შეუძლია ამერიკანის რეისის ბილეთი შეძენა და პირიქით. კანადის ხელისუფლებასა და კომპანია Medicago-ს შორის გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ქვეყანა COVID-19-ის წინააღმდეგ პოტენციური ვაქცინის 76 მილიონ დოზას მიიღებს. კანადის პრემიერ-მინისტრის განცხადებით ეს 38 მილიონი ადამიანის აცრისთვის იქნება საკმარისი. Medicago ბიოფარმაცევტული კომპანია, რომლის მთავარ მეწილეებს Philip Morris International-ის შვილობილი კომპანია, Philip Morris Investment-ი და იაპონური კორპორაცია Mitsubishi Tanabe Pharma წარმოადგენენ. კომპანიის სათაო ოფისი კვებექში მდებარეობს. შესაბამისად, Medicago-ს მიერ შექმნილი პოტენციური ვაქცინა პირველი კანადური ვაქცინაა, რომელიც მთავრობამ შეისყიდა. დობის გამოცხადებასთან ერთად, კანადის მთავრობა Medicago-ს მიერ ვაქცინის შექმნის და მისი კლინიკური ცდების განხორციელების პროცესში 170 მილიონი კანადური დოლარის ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს. კანადის მთავრობის გადაწყვეტილებას Philip Morris International-ის გამოეხმაურა. უკეთესი შედეგების მიღწევა შესაძლებელია მაშინ, როდესაც მთავრობა და კომპანიები საყოველთაო კეთილდღეობის მისაღწევად ერთიანდებიან. ჩვენ მოხარული ვართ, რომ გვაქვს შესაძლებლობა ხელი შევუწყოთ Medicago-ს ძალისხმევას, შეიმუშაოს, გამოსცადოს და აწარმოოს COVID-19-ის ვაქცინა, განაცხადა Philip Morris Investment-ის გენერალურმა დირექტორმა ანდრე კალანცოპოლუსმა.